დღეს ქალაქის მერი ირაკლი კაკულია და საკრებულოს თავმჯდომარე ალექსანდრე თოფურია საქართველოს ჩემპიონატებში გამარჯვებულ ფოთელ სპორტსმენებს შეხვდნენ და მათ წარმატება მიულოცეს. იმყოფებოდა სპორტსმენები, ახალგაზრდა თაობა, რომლებთან შეხვედრაც ალბათ მნიშვნელოვანია როგორც ჩვენთვის, ისევე მომავალი თაობისთვის. გამომდინარე იქიდან, რომ ისინი წარმატებულები არიან და მათ ხელშია მათი მომავალი. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ასახელებენ არა მარტო ჩვენ ქალაქს, არამედ მთელ საქართველოს. მუნიციპალიტეტმა დღეს უმასპინძლა წარმატებულ სპორტსმენებს, რომელმაც სხვადასხვა ტურნირებში მიაღწიეს წარმატებებს და ჩვენ მიზანს ზოლად ჩავთვალეთ, რომ ადამიანებს შევხედლიყავით. ეს ადამიანი არის ჩვენი ხვალინდელი დღე, როგორც ქალაქის, ისე ქვეყნის. და მთავარი არის, რომ ჩვენ უსწრებთ წარმატებები. და მთავარი არის მუნიციპალიტეტმა დღეში დღეს. კრივში საქართველოს ჩემპიონის ტიტული ბადრი ხუციშვილმა მოიპოვა. ვერცხლის მედალი გიორგი კაჭარავამ. ხოლო ბრინჯაოს მედლებით ჯანო ჯანაშია და დავით ნარსია დაჯილდოვდნენ. ჭიდაობაში საქართველოს ვიცე-ჩემპიონის ტიტული ოთარ ოჩიკავამ და დავით დგებია მოიპოვეს. ჭადრაკში საქართველოს ჩემპიონი ელენე წოწონავა გახდა. აკაკი ყალიჩავამ ვერცხლის მედალი მოიპოვა. ხოლო დიანა ლომაიამ და თეიმურაზ კვიკვინიამ ბრინჯაოს მედლები დაისაკუთრეს. 15-19 თებერვალს კალაქ მარნეულში ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი, სადაც წარდგენილი იყო ფოთელი მოკრივეები, ორი სკოლის წარმომადგენლები წარმატებებს მიაღწიეს, ერთი ოქრო, ერთი ვერცხლის მედალი მოიპოვეს და ორი ბრინჯაოს მედალი საქართველოს ეროვნულ ჩემპიონატზე ახალგაზრდებს შორის. დღევანდელი დღისთვის დიდი მადლობა, ეს ერთგვარი სტიმულია სპორტსმენებისთვის, როცა ქალაქში ხელმძღვანელობა ხდება, საუბარი მიდის კითხვა-პასუხის რეჟიმში და მივედოვრება ასეთი შეხვედრები ხშირად უნდა იყოს და ეს არის ძალიან კარგი სპორტსმენებისთვის. მარნეულში ჩატარდა საქართველოს პირველობა, სადაც მონაწილეობას ღებულობდი 64 კილოგრამ წონით კატეგორიაში. ჩავატარე 4 დაძაბული შეხვედრა, ფინალში შევხვდი თბილისელ მოკრივეს და დავიკავე პირველი ადგილი. წინ მელის ევროპის ჩემპიონატი და საერთაშორისო ტურნირები, სადაც გეგმავ დიდ წარმატებას და მადლობა მინდა მოუხადო ჩემპიონატებს და ვინც ჩემს წარმატებას შეიტანა წვნილი. პირველიდან 9 თებერვალს ჩაცვლით ქალაქ თბილისში ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი კენტასაკთა შორის. მონაწილეობა მიიღო 3-ამდე გოგონათა და ჭაბუკთა შორის. დავიკავა პირველი ადგილი და მოიპოვეს აგზური მსოფლიო ჩემპიონატზე რუმინეთის ქალაქ იასიში და ვეცდები, რომ ჩემი ქვეყანა ასახებ. ქალაქ ზესტაფონში ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი, სადაც ჩავატარე 3 შეხვედრა. ამ 3 შეხვედრიდან 2 შეხვედრაში გავიმარჯვე, ფინალში დავამარცხდი. ამ შედეგის გაუმჯობესებას ვეცდები, მადლობას უხდი ჩემპიონატ უცნელს. ძალიან კარგი შეხვედრა ჰქონდა ბატონ ირაკლისთან, საინტერესო თემებზე ვისაუბრეთ. ბატონ ირაკლი დაინტერესდა თუ რამდენი მომარეობა სპორტული შედეგების მხრივ ქალაქ ფოთში, გავაცანეთ ყველაფერი და მივიღეთ იმის დაპირება, რომ მომავალში უფრო გაიზრდება და ფინანსება, უფრო ხელშეწყობა იქნება. სპორტის მიმართ, რადგან სპორტი არის უნიკალური საშუალება, რომ ქვეყანაში მივიღოთ ჯანსაღი თაობა. ჯანსაღი თაობა კი ჯანსაღი მომავლის გარანტიაა. მინდა ვისარგებლო შემთხვევით, დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ ირაკლის და ძლიერად მერიას სპორტის მხრივ გვერდში დგომაში. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა სპორტსმენებს მხარდაჭერა აღუთქვეს.